Ეს პროექტი იყო საკმაოდ გახმაურებული 10 თვის განმავლობაში მთაწმინდის პარკში მონაწილეობა მიიღო 120-მდე მხატვარმა, პროფესიონალმა, მოყვარულმა, ბავშვმა, შემთხვევით შემოსულმა. ჩვენ ესეთი შემაჯამებელი გამოფენა გავაკეთეთ. ეს იყო სრულიად არაჩვეულებრივი პროექტი. Ай, დიდი სიხარული, კვირაობით, 10 თვის განმავლობაში, იკრიბებოდით, მუშაობდით პლენერზეც, მე რეკონდა გალერეის სივრცეც. Ну, ай, დიდი ბედნიერება. ჩვენთვის იყო ეს ბედნიერება, ყოველ შაბათ-კვირას ასვლა, მუშაობა იქ, იგი სრული თავისუფლება, სრული ემოციების გადმოღურა და, არ ვიცი, ულამაზესი დღეები იყო ამ პროექტზე მუშაობისა.